ან სამშაბათს ახალი რიგით მე19 ალბომის პრეზენტაცია და წლის შემოჯამებელის ღონისძიება დღეს 7 საათზე TBC გალერეაში გამართება. კონცერტზე შავნაბადასთან ერთად მენელის წინაშე მარიამ როინიშვილი და სოფო გელოვანი წარდგებიან საღამოზე ანსამბლი გასული წლის შემოქმედებით აქტივობას საგასტროლო ტურნესა და სხვადასხვა პროექტებს წარმოადგენს. შესულია ყველა კუთხის სიმღერა, 18 სიმღერაა შესული და ეს გახლავთ ქართულ აფხაზური სიმღერები რა ძალიან საინტერესოა ინედან ასამშაუნობა და გახლავთ აფხაზეთის სიმღერის სახელმწიფო ანსამბლი და ამ შემთხვევაში ამ კონტექსტში პირველი აუდიო ალბომია ჩვენი სახელმწიფო სტატუსით.